ხარ? ძალიან ხო, დატოვეთ. თუ გითხარით, ანუ რა საგამოძიებო, საგამოძიებო მოკლედ. წინ დააკავეთ. რა მნიშვნელობა აქვს? დატოვეთ პრესცენტს მიმართეთ ქალბატონ. გამომართეთ ქალბატონს. ძალიან ხო, მანქანას მოშორდით 20 მეტრი. 20 მეტრი რატო უნდა მოშორდე? უბრალოდ რა სპეცოპერაცია? საგამოძიებო მოქმედები მიმდინარეობს და უფლება არ აქვს 20 მეტრი მოუახლოს. რა დაკავშირებით მიმდინარეობს საგამოძიებო? ძალიან ხო, დატოვეთ. რა მოიღეთ, იქნებ გვითხრა. დატოვეთ შემთხვევის ადგილი ძალიან. მოვიდოდი მცხეთიდან თბილისის მიმართულებით, რადგანაც აღმოშენებულის ხეივანი დამხდა გადაკეტილი, იყო რაღაც საცობი და პოლიციის ლენტებით იყო შემოფარგული გარკვეული ტერიტორია. ამ დროს გამოვიხედა და შევნიშნე, რომ პოლიციელებს რომელიღაც მანქანის უკან საბარგულის უკანა ნაწილზე გადმოლაგებული ჰქონდათ ყუმბარის მსგავსი რაღაც ნივთები. რადგანაც მანქანა სანამ მანქანა გავაჩერე, მანამდე უკვე ის დავინახე, რომ პარკებში ათავსებდნენ კრიმინალს, სავარაუდოდ კრიმინალისტები.